მთავარი მიზანი იმ დროის და ზოგუ არასაც ფონდი ბიზნესმენების მიერ წარდგენილი პროექტების განხილვას ანდომებდა. საპარტნიორო ფონდის მიერ დაგეგმილ სიახლეს ბიზნეს სექტორი ამ ეტაპისთვის დადებითად აფასებს. წარმოებელთა ასოციაციაში კი მიაჩნიათ, რომ სიახლე ბიზნესის განვითარებას დააჩქარებს, რადგან ბიზნესმენებს არც იდეაზე მოუწევთ ფიქრი და არც შესაბამისი პროექტის შედგენაზე. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორც პირველ ეტაპზე იყო ლაპარაკი, თქვათ გარკვეული დრო ჭირდებოდა ამას, რომ ბიზნესის პროექტის წარდგენა, შემდეგ საფასურო ფონდის განხილვა და ასე შემდეგ, და აქ მოხდება უფრო დაახლოება პოზიციების, ანუ იქნება მზა პროექტი, რომელიც წარმოდგენილი იქნება საფასურო ფონდის მიერ და ბიზნესი გაეცნობა ამ პროექტებს და რომელიც იქნება მზად ის შევადგოთ ამ ბიზნესში. ჩემი კომპანიის ინტერესი ამ ღონისძიებაზე არის ის, რომ ჩვენ მუდმივად ვითარდებით როგორც კომპანია. კომპანია დაახლოებით თითვლის რამდენიმე წელს და მუდმივად მუშაობს განვითარებაზე. მისთვის მნიშვნელოვანი არის ინვესტიციების მოზიდვა და ამ კუთხით ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის საპარტნიორო ფონდის საომავლო გეგმები, მიმდინარე პროექტები. დამსაქმებელთა